არის ჩვენთან ბაღი და ბავშვებმა იმდენი რამე არ იციან, რატო არ უნდა იცოდეს სოფლის ბავშვმა. ქალაქში ყველაფერი იციან ბავშვებმა, ყველაფერში სადამაჯოზე მოკლებული, ყველაფერში მოკლებული ცოდვა არ არიან ბავშვები. ხო, ჭუბარია. აგერ ახლა ცოლი მეღვენა, ამის ძალიან გაჭირდება, კარება. არ ჭირდება, ჩემი ძალი, ვთქვი ბავშვი ელოდება, ბავშვი არ ჭირდება, რომ ბავშვს ასწავლოს, და მიაღებო. კომპიუტერი ჩვენ ბავშვებს არ აქვს და არაფერი. არასი ელემენტარულია. ელემენტარულია. შეიძლება ჩვენ არა გვაქვს და ბაღში რომ მივიყვანოთ როგორ? დევნილების მერე არ ყოფილა მუშაობა ჩვენთან. აი ჩვენ საბავშვო ბაღში კერძოს. ეგ მოთხოვნა თუ იყო ან მოთხოვნა იყო, მაგრამ ყურადღება არავინ არ გაამახვილა ადგილობრივმა ხელმძღვანელობამ. და რატომ ეს ბავშვები არის საკმაოდ ზემო? ბავშვები ეხლა არის. საკმაოდ რაც საბავშვო ბაღში შეეხარდება ისე. მაგრამ სამი სოფელია და შორი არიან საბავშვო ბაღთან რომ მოვიდნენ. როგორც ბაღის გამგე, რამდენად მნიშვნელოვანია ბაღი ბავშვისთვის, რომელიც აუცილებელია ყველა საბავშვო ბაღში, ესე იგი, ბაღის აღსარდელები რო იყოს აუცილებლად საბავშვო ბაღში. ბაღი მაინც სხვა არის, რასთან უნდა ოჯახში. სკოლამდელი აღზრდა ეს აუცილებელია. ჩვენი მეუბნები აღზრდისათვის ისე კიდევ ყველანაირად მარტო ჩვენი სოფელია ასე დაჩაგრული. სხვათა შორის ყველა საბავშვო ბაღში განათლებულიც შეუძლიათ კიდეს, მაგრამ პრობლემა რაში იყო? ენერგიული. ითხოვდნენ კერძოდ გააკეთეთ ბაღი, ახლა არ იყო შემოთავაზება თვლილია. კერძოდ, ახლა არავის არ ქონდა იმისი ფინანსები, რომ კერძო ბაღი აეჩერებინა და გააკეთებინა და გაჭირდა ცხოვრება, ჭირდა ძალიან. თუ კი ახლა სახელმწიფოდან იქნება დახმარება, სახელმწიფოდან იქნება ბიუჯეტში ფინანსები და რაღაცა, აი თქვენ წარმოიდგინეთ აუცილებელი კი არა, აი სულიერი საზრდოა. ელემენტარული ახლა არის შემოდგომა, ჩვენ ყველანი ყანებში ვართ. და ბავშვი დამტოვებელი ხალხად ბაღი რო იყოს დატოვებს ბავშვს მთელი დღე იმუშავებს. თუ კი შეიძლება ერთადერთი თქვა პირველი რომ აი რაღაც გაკეთდა არის ბაღი. არ ახმარდნენ ჩვენ სოფელ ჭამდა ერთეულები და არ ხმარდებოდა ჩვენ. აფთიაკი როცა არ მოხმარდა სოფელს და მოიყვანეს სოფელში იგი მანქანა, სასწრაფო მანქანა. ხო და მეორე დღეს არჩევნების მეორე დღეს რო აირჩიეს სააკაშვილი, მეორე დღეს მოკიდეს იმ მანქანას ხელი და გააკანეს და წაიყვანეს. თქვენ ამბობთ რომ იყო ამის ბიუჯეტი? კი, ვიყავით და ბიუჯეტი არსებობდა, მაგრამ უბრალოდ ის ბინა ვერ მონახენ, რომ საცხოვრებლად ქონებოდა საბავშვო ბაღს. და ვის მიმართ? საბჭოს შენობა. ჩვენს ადგილობრივ გამგებელს. ნუ არა, მე ვეუბნები, როცა მე შემომთავაზეს, რომ ბაღი რო აღმედგინა, იყო ასეთი საუბარი, მაგრამ ადგილზე ვერ ნახენ ბინა, რომ აი საბავშვო ბაღის შენობა რო ყოფილიყო, რომ ბავშვებს ხელმძღვანელობა თუ არის ამის საქმის სკოლაში და სკოლამდელი აღზრდის სამსახურის უფროსი. ნუ ახლა ამჟამად რა ის იყო, მაშინ რამოდენიმე წლის წინ, 3-4 წლის წინ დაახლოებით იყო შემოთავაზება მაგითი, მაგრამ მე რო უთხარი გამგებას ადგილობრივს, სად გინდა რომ საბავშვო ბაღი რო ფუნქციონირებდესო. მე სანების სადგურსაც მივმართე და კერძო ოჯახებში დამიშალა და ისე ცალკე შენობა არ იყო, რომ აღმედგინა. კი არის სოფელში ბავშვებიც ამკრებია, მაგრამ აი ბინა არ ქონდა. ნორიოში, ყემში და კეთილარში არ გვაქვს საბავშვო ბაღის შენობები, ტოლვილების შევიდნენ კეთილარის ბაღში. დიახ. თავის დროზე. დიახ. მე ჩვენ წელს მოვთხოვეთ იმას გამგებელს მოეტანა კონტინგენტი დაზუსტებული და ამ პროგნოზი ხო უნდა გავაკეთოთ, რამდენი ბავშვი იქნება დაუშვათ. აბაშენო და მე ვარ იქნის. მე ახლა როგორ ახლა იცით ეს გულიკარი ხო ცენტრს მოშორებულია. გულიკარის ბავშვები ყველას უნდა სამივე სოფელში რო კონდეს. კოდორ ათვარა და ორში მაინც კეთილარის ცენტრში და გულიკარში. ნუ ჩვენ ასე გვაქვს ჩაფიქრებული რომ იქ იმის კეთილარის ცენტრში როგორც აი იმაში ავაშენეთ მეესაგოუს ბაღი. აი ისეთი ბაღი რომ აშენდეს წემშიც ნორიოშიც და კეთილარშიც, მაგრამ ჩემი გოგო როდის იქნება, როგორ იქნება ახლა ეს ყველაფერი მომავლის საქმეა.